გესალმებით. ჩემთვის დიდი პატივია თქვენ სინაში გამოსვლა. მადლობა ორგანიზატორებს და მადლობა თითოეულ თქვენთაგანს. დღევანდელი ჩემი საუბარი შეეხება ჩემს ნაფიქრალს გზაზე. შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ მე ვეცდები, რომ ბოლოში მაინც თქვა ის, რისი თქმაც მინდოდა. წინა სიტყვაობა. ინდოეთის ერთ-ერთ სამეფოში ცხოვრობდა, მეფობდნენ გაუტამების გვარი მეფობდა და მათ ყავდათ ერთი ვაჟი, რომელიც იყო უფლისწული. ეს უფლისწული, ეს ისტორია თქვენ იცით, მაგრამ მე რაღაცაში მჭირდება ეს და ამიტომ კიდევ ერთხელ მოუყვები. მოვიდა წინასწარ მეტყველი მეფესთან და უთხრა, რომ თუკიო 16 წლამდეო ეს ვერ ნახავსო გაჭირვებას, სიკვდილს და ავადმყოფობასო, მაშინ ეს ძალიან დიდი მეფე გამოვაო, ხოლო თუ კი ნახავსო, მაშინ ძალიან დიდი განდეგილიო. რა ექნა მეფეს ადგა და ოქროს გალიაში ჩასვა თავისი შვილი, გალავანი შემოარტყა. ყველაფერი ლამაზი იყო, ყველა ადამიანი ლამაზი იყო, ფრინველი, ახალგაზრდა, მშვენიერი, ჯამრთელი. ასე იზრდებოდა სითხატრა, რომელიც შემდგომში, სანამ გახდებოდა ლეგენდის მიხედვით, გადაძვრა ამ ოქროს გალავანზე და პირველი ვერაც ნახა, ნახა შავთეთრი სამყარო, ნახა სიღატაკე, ნახა სიბერე, ავადმყოფობა, სიკვდილი და ის აღარასოდეს აღარ დაბრუნდა სახლში. ანუ მისი გზა იყო სახლიდან გაქცევა, მამისგან გაქცევა. Ну, შემდგომში ეს გახდა ეს ბუდა, რომ ბოთხა ნიშნავს ინდურად განსხივოსნებას, სადღაც 7 წლის მერე ხეტიალისგან ის ლეღვის ხის ქვეშ იჯდა, ფიქრობდა და აღმოაჩინა, რომ ტანჯვას იწვევს სურვილები და თუ გაქრება სურვილები, გაქრება ტანჯვა. ეს იყო განსხივოსნება, რომ მამის მერე მან დიდხანს იწვევს სხვა და ბევრი მოწაფე ყავდა და მისი მოწაფეებთან საკმაოდ ასაკში გარდაიცვალა. ოღონ დაიღუპა ჭამი ცხოთა შორის რაღაცა. მაგრამ ეს მისი ისტორია რაში დამჭირდა მე. მე მინდა მოგიყვეთ ერთი პატარა ინდუსური ისტორია, რომელიც ასევე შეიძლება იცით, მაგრამ ჩემ ფილტრში გატარებულია ეს. ჩემ ფილტრში, რადგანაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. დიახ, იყო ერთი ესეთი ოჯახი, სადაც ცხოვრობდა ახალგაზრდა ბიჭი და მამას დიდი ინდუსური ეს ისტორია. დიდი იმედები ჰქონდა ამ ბიჭთან დაკავშირებით. მაგრამ ერთხელაც მან გაიგო, რომ სადღაც იქ იყო ბუდა. Ну, ბუდა მოგეხსენებათ, რომ ბევრჯერ იყო და ბევრია და ეს მათ კულტურაში ხშირად მოიხსენიება. რომელიც რაღაცას გადაგებდა სასწაულს, რომელსაც შეეძლო ისე ელაპარაკა ატამზე, ან რაიმე ხილზე, რომ მისის გულსუნი და გემო გეკრცნო. ეს ახალგაზრდა ბიჭი გაიქცა სახლიდან, გაიქცა და მას მერე აღარასოდეს აღარ დაბრუნებულა სახლში და ისევ დაიწყო ხეტიალი, დაიწყო ფეხშიშველობა, დაიწყო გაჭირვება, დაიწყო მისი ასე ვთქვათ განსხივოსნება და მანაც ისიც ფიქრობდა ესეთ რამეს, რომ რა საჭირო ეს სურვილები ქონდეს, ბევრად უფრო ადვილია ესე ცხოვრება, არ გაქსურვილი, არ იტანჯები, შესაბამისად ხარ ბედნიერი. ერთხელაც ეს ადამიანი ერთ-ერთი ქალაქის შესასვლელთან ხვდება ახალგაზრდა კურტიზან ქალს. ეს კურტიზანი ქალი ცხოვრობდა ისეთი მსუბუქი ცხოვრებით, ჰყავდა ძალიან ბევრი პარტნიორი და დაპატიჟა ესეც თავისთან. ეს მივიდა მასთან და დაიწყო ცხოვრება. Ну, ეს ქალი თამაშობდა აზარტულ, ну, კარტს თამაშობდა, თუ რაღაც ბანკოს პირობითად რო თქვა. Да, მისი გართობის ერთ-ერთი სახე ეს იყო. ერთხელაც თხოვა ამ ბიჭს, ამ კაცს, მამაკაცს, რომ არ გინდაო რომ ითამაშო. მან უთხრა, რომ რატომაც არაო. და მოიგო. მე ითამაშა, კიდევ მოიგო. და მე ნახა, რომ იგებს და იგებს. და ვერავინ ვერ ხვდებოდა საიდუმლოებას, რატო იგებდა ეს კაცი. Су. Да. Он ხალმა კითხა,
და მან უთხრა იმდა, რომ ჩემთვის ფული არაფერი არ არის. Და ჩემთვის არაფერი არ არის ის, რაზედაც თქვენ დარდობთ. აქედან გამომდინარე, მე მას ვიგებ. ერთხელაც თამაშის დროს შეატყო, რომ ხელი უკანკალებდა. რადგან ხელი აუკანკალდა, სხვადასხვა მოთამაშეებს ხელი უკანკალებდა ისე ცნობისთვის, იმიტომ რომ ხელზე არის ფსონი. მან გადაწყვიტა ესეთი რამ, რომ აჰა, ესე იგი აქ ჩემი ადგილი აღარ არის. მეც ვხდები ადამიანი ისეთი, როგორებიც ესენი არიან. გაგიჟებულები, ყოფით რაღაცეებზე, გაგიჟებულები ჭამაზე, სმაზე, გართობაზე, სიამონების მიღებაზე. და ეს ადამიანი მოდის აქედან. ბევრს, ბევრი იაროთ, ცოტა იარა, ერთ მდინარეს მიადგა, ესეც ძალიან სიმბოლურია. და ამ მდინარესთან ცხოვრობდა ქოხში ერთი მოხუცი კაცი, მენავე, რომელსაც გადაყავდა ხალხი. იქიდან აქეთ. და არაფერი ეს კაცი იყო მშვიდი, ეს უყურებდა წყლის წვეს და წვეთში ხედავდა სამყაროს, სამყაროს და იმაში ხედავდა. მოკლედ, იყო სიმშვიდეში და იყო რაღაცნაირად ბედნიერებაში. ამ ახალგაზრდა მიფიქრა, რომ აჰა, ვიპოვე. გონი ვიპოვე ისასაც ვეძებდი და აწი აქედან აღარსა დაღარწავა და დაიწყო ამასთან ერთად ცხოვრება. გადაყავდათ ხალხი, ესე ჩვენნაირები, რომლებიც სულ შფოთვაში იყვნენ. აი, ჩემი შვილი ვერ გათხოვდა, აი, მე რაღაც ფული არ მაქვს, აი, საჭმელი არ მაქვს. და მათ ეძახდა ბავშვებს, ადამიანები ბავშვებს, რომლებიც სულ შფოთავენ. და ასე ცხოვრობდნენ და ერთხელაც ისევ გაიგეს იქ, რომ სადღაც ბუდა გამოჩნდა. და ამ კაცმა, ჩვენმა გმირმა, გადაწყვიტა, რომ წასულიყო მოსასმენად მის. კი უთხრა მოხუც მარწახვიდეო, სცენარი მეორდება მამის, მაგრამ მან არ დაიჯერა და წავიდა. როდესაც მიდიოდა, გზად შემოხვდა ეს კურტიზანი ქალი, ახლოდ 10-20 წლის ბიჭუნასთან ერთად. და ოღონდ ეს ქალი იყო დაგესლილი გველისგან, უკვე კვდებოდა და სიკვდილის წინ ეს აღმოჩნდა, რომ ბოლო ადამიანი იყო ეს კაცი. და ეს ქალი ეუბნება, რომ ეს ბავშვი შენიაო. შენ რო წახვედიო, მე ვერ მოვასწარი, მე თქვა, რომ ფეხმძიმედ ვიყავი. და აწი მას ბევრი ფული აქვს, იცოდეო, ჩემიო. და აწი შეგიძლია წახვიდე და მოახმარო ეს ყველაფერი მასო და ერთად იცხოვროთ. ეს გაუგმდება, აღარ წავალ ბუდას ლექციაზე თუ შეხვედრაზე და მოყავს ეს ბიჭი სახლში თავისთან. და აქედან იწყება ეს რაღაცა ჯოჯოხეთი მისთვის. დაენგრა ყველაფერი, რაც მანამდე აშენა, იმიტომ რომ ეს 10 წლის ბავშვი აღმოჩნდა, ნუ, ჩვეულებრივი ბავშვი იყო, რომელსაც საერთოდ არ უნდოდა გამზადებული რეცეპტი ბედნიერების მამის, რომ ჭრეტა კარგი, რომ წყლის წვეთის ყურება, რომ ყვავილების მოვლა ცხოველების. მას უნდოდა გართობა, უნდოდა, რაც ძალიან ბუნებრივია. მას უნდოდა ჩვეულებრივი ბავშვური ცხოვრება, ალბათ, ან კიდევ ბევრი რამ. ვერ არაფრით არესმოდა ამ ჩვენ გმირს ეს. ძალიან ბრაზობდა, აბსოლუტურად გამოვიდა მწყობრიდან. დაიწყო ჩხუბი მასთან, მუდმივად ეკამათებოდა. და ეს ბავშვი კი დგებოდა და ყველაფერი იმას, რაც ამ კაცს უყვარდა, უგლიჯავდა ყვავილებს, აწვალებდა ცხოველებს, რომელიც იქ იყვნენ, პუტავდა ყველაფერს გარშემო. საჭმელს, როდესაც მიაწოდი და ეს ასხამდა და არჭამდა. და ესეთ ტანჯვაში იყვნენ და მაგრამ ეს მოხუცი ეუბნებოდა, გაანებე თავი, ამას არ ესმოდა. აი ეს მამა ჩაერთო, ის მამა, რომელიც თავის დროზე ალბათ მისი მამაც იყო. და ერთხელაც, როდესაც მენავეს გადაყავდა ხალხი, ესენიც ყველანი ისხდნენ ამ ნავში, ეს ბავშვიც, ეს ჩვენი გმირიც და როგორც კი გადავიდნენ, ბავშვი გაიქცა. და ეს გაიგიდა. ბავშვი ახლომახლო ხეზე აწვრა და ხედავდა მამის ტანჯვას, როგორ ეძებდა, როგორ ეხვეწებოდა, როგორ ტიროდა, როგორ ემუდარებოდა, რომ მოდი ჩემთან. და 2-3 დღე მან გაძლო ხეზე თუ მეტი, არ ჩამოვიდა იქიდან და მიხვდა, რომ აღარ ნახავდა ვეღარასოდეს. იგი ბრუნდება სახლში მოხუც თავის მეგობართან, რომელმაც უთხრა, რომ ეს ცხოვრება, როგორც შენ გაიქეცი მამისგან,
როგორც ის თავის დროზე გაიქცა სიტხადრა მამისგან, ისევე გაიქცა ეს მამისგან და ეს არის გზა. ამ ამბავ, ეს ამბავ იმიტომ მოგიღებით, რომ ეს არის გზა, მაგაზე ვიფიქრე მე. თუ ეს არის ის, რაც ყველა ჩვენთაგანი გაივლის, რაღაც ეტაპზე გავრბივართ, სადღაც გავრბივართ, რაღაცას ვეძებთ და მერე ვბრუნდებით თუ არა უკანა, ეგ არის საკითხავი, სად ვბრუნდებით და როგორები ვბრუნდებით და აქ გამახსენდა უძღების შვილის ამბავი. შვილის, რომელიც წავიდა, გაფლანგა ყველაფერი, რაც ჰქონდა მშობლისგან და ბრუნდება მონანული, რაღაცა თავდახრილი, ბრუნდება გაწმენდილი, კათარზის გავლილი და მამამას იხუტებს გულში. და მე ვფიქრე, რომ ეს ხომ არ არის გზა, არა ის პირველი, ვთქვათ, გზა არსაით, არამედ ის გზა უკან მამისკენ. ოღონდ ეს მამა მეტაფორულად, რომ ვთქვათ, ნამდვილად მამა ჩვენი მშობელია თუ აქ იგულისხმება შემოქმედი. იმიტომ რომ ჩვენ შექმნილი შემოქმედისგან თითქოს მთელი ცხოვრების გზაზე მე ისევ მასთან მივდივართ. ეს გვინდა თუ არ გვინდა. აი როგორები მივდივართ, ალბათ ეს არის მნიშვნელოვანი და აი აქ ეს მომენტი, რომ მობრუნდე მამასთან, ოღონდ მობრუნდე ბევრად უფრო უკეთესი და ბევრად უფრო გაწმენდილი, ვიდრე მანამდე იყავი. ჩემი აზრით, აი ეს გზა არის ალბათ ის გზა, რასაც ჩვენ გავდივართ, ზოგჯერ ამას ვაცნობიერებთ, ზოგჯერ ვერ. და მე აქ მეფიქრება ესეთი რამე, რომ არსებობს შუათაობა, ну, მე ცოტა მეტი ვარ ვიდრე შუათაობა, მაგრამ შუახნის თაობა, რომელიც ქვემოდან შვილები აწობენ და ზემოდან მშობლები, სენდვიჩის თაობას ეძახიან მას. რა იგულისხმება ამაში? ძალიან გავს ფსიქოანალიტიკურ პიროვნების განსაზღვრებას. მშობლები, როგორც ინდისი, რომლებიც სულ რაღაცას მისგან ითხოვენ და ბავშვები, როგორც იდი, რომელიც სულ რაღაც მინდა-მინდას იძახიან და თვითონ ადამიანი, როგორც ეგო, რომ მომაც უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და რაღაც ქცევაზე და დაარეგულიროს ეს ორი ინსტანცია ერთმანეთთან, მშობლები და შვილები. და ეს მართლა ზართული პერიოდი ადამიანისთვის. ამ შუახნის ადამიანმა უკვე ბევრი რამ გაიაზრა და მიხვდა, რომ მშობლები თურმე პატივსაცემები არიან და აი ეს მცნება, მეხუთე მცნება, რომელიც ჩვენ გვავიწყდება ხშირად, პატივი ეცი მამას და დედას შენსას, თუ გინდა რომ დღეგრძელი იყო და კეთილი გეყო შენ, ეს არ არის ლიტონის სიტყვები, რამე თუ ერთადერთი მცნებაა მათიდან არის განმარტებული. არა კაც კლავ, არ განმარტავთ, არ მოიპარო, არც ეს არის განმარტებული. თორემ რაღაცა მოგივაო. აი თუ გინდა რომ დღეგრძელი იყო და კეთილი გეყოსო, პატივი ეცი შემშობლებს. მაგრამ როგორ უჭირთ ახალგაზრდებს და როგორ უჭირთ ბავშვებს სცენ პატივი ზოგჯერ მშობელს, რომელიც არის მოძალადე და რომლებიც ვართ ზოგჯერ მოძალადეები, რომლებიც მუდმივად აი ხშირად იმ მშობლებივით ვიქცევით, რომლებზეც ახლა მე თქვენ გესაუბრეთ. სულ რაღაცას მოვითხოვ, მე თქვენგან რაღაცა მინდა, ეს მინდა რომ გამოხვიდე ასეთი როგორც მე მინდა. იმიტომ რომ მე გავიარე, მე ეს ყველაფერი უკვე ვიცი და შენ არ მინდა რომ შეგეშალოს. თითქოს მას არ ვაძლევ საშუალებას იცხოვროს, არ ვაძლევ საშუალებას რომ შეეშალოს, წაიქცეს. ანუ თუ არ შეეშალდა, თუ არ წაიქცე ადამიანად როგორ იქცევა? ანგელოზი ხო არ არის? დიახ, თვითონ უნდა შეეშალოს, თვითონ უნდა წაიქცეს. თვითონ უნდა გაიაზროს, მის მაგივრად ვერც ერთი მშობელი ვერ იცხოვრებს. და ნახეთ რა გამოდის. და როგორ უნდა გვცენ მათ პატივი? ჩვენ მათგან ვითხოვთ იმას, რასაც ჩვენ არ ვაკეთებ და ძალიან ხშირად მიფიქრია, რომ ეს მცნება მშობლების შესასრულებელი უფრო ვიდრე ბავშვების. მშობელმა უნდა ქნას ყველაფერი იმისთვის, რომ შვილმა მას პატივი სცეს იმ ცხოვრების გზაზე, რომელსაც გავდივართ ერთად. იმიტომ რომ ის მშობელმა უნდა გააცნობიერეს ბავშვი, რომელიც მშობლის წინ დარბის, ამ გელი შეჭამსო, ნათქვამია და ან რაღაც მაგდაგვარიო. და ხალხურ ნათქვამში ყოველთვის არის სიბრძნე.
და ამის სახილით ბავშვთან და შვილთან ვერაფერს ვერ მოვიგებთ, იმიტომ რომ მას აინტერესებს როგორი მგელი და როგორ შეჭამს მგელი მას და საერთოდ არ აინტერესებს უბრალოდ ასეუბნები მას. საერთოდ არ აინტერესებს, აღარ ისმენს, აღარ უნდა არაფრის მოსმენ. და ამ გზაზე რომელიც არის ჩვენი ცხოვრება და რომელიც გავს იმ 40-წლიან ხეტიალს უდაბნოში ჯოჯოხეთიდან 3-4-ისკენ და მუდმივი არჩევანია საეწახვიდე ამ არჩევანს გაკეთებაში, ჩვენ სამწუხაროდ მათ ხელს კი არ უწყობთ, ხელს უშლით თითქოს. და იმიტომ მინდოდა ამ თემაზე საუბარი, რომ მე ჩემ თავს ვეუბნები პირველ რიგში ყოველთვის ყველაფერს და ჩემ თავს მინდა უთხრა როგორც მშობელს. და ხშირად მიფიქრეა, რომ ყველა ის შეცნობარს და მიშვია, ხანდახან მინდა, რომ მარტო მაგედო მინდა დაუბრუნდე, რომ ბოდიში მოვხადო ჩემ შვილებს რაღაცნაირად. ალბათ ერთადერთი, რაც გვამართლებს ჩვენ მშობლებს, გვამართლებს დიდი სიყვარული, სიყვარული შვილების და ეს გზა, რომელიც არის გასავლელი და რომელიც სადაც ადამიანმა თვითონ უნდა მოახერხოს, იპოვოს თავის თავი, გაარჩიოს სიკეთე და ბოროტება. და ამ დროს მშობელი უნდა იყოს ალბათ მაგალითი, მხოლოდ მაგალითი სიკეთის, მაგალითი სწორი არჩევანის და შემდგომში ის აუცილებლად მობრუნდება ბევრად უფრო განწმენდილი, განსწავლული, დაწმენდილი და პატივისმცემელი. ძალიან დიდი მადლობა.